ჩვენთან სტუდიაში იმყოფება ბიჭვინთის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ტაძრის მღვდელი, ღვთისმსახური წინამძღვარი დავით კონჯარია. მოგესალმებით მამა, დაგლოცეთ. ღმერთმა დაგლოცოთ, გილოცავთ წინვალე დღესასწაულს, მოწამე გიორგის ცნებას, ასევე ქართველი დიდმოწამეს კონსტანტინე კახის ხსენებას. კახი ეწოდა იმიტომ, რომ კახეთიდან იყო, მეტსახელად ესე დაერქვა. მინ დროსაც ესე ეძახდნენ და ასევე მინდა მოგილოცოთ თქვენი ტელევიზიის დაარსება და განსაკუთრებულად აი ამ გადაცემას, რომელსაც თქვენ მივუძღვით განთიადის ეთერს, მინდა მოგილოცოთ. გიორგი თქვენ გილოცავთ და ყველა გიორგის გილოცავთ. უმრავლესი მადლობა. წინვალე დღესასწაულს. ასე რომ დაესწარით. მამა, ჩვენ გილოცავთ დღესასწაულებს. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენი საუბრის თემა არის, რა თქმა უნდა, წმინდა გიორგი, თუმცა განსხვავებული კუთხით გვინდა შევეხოთ. მამაო, ჩვენმა ტელემაყურებელმა იცის, რომ თქვენ აფხაზეთიდან მზადდებით წარმოშობით და ჩვენ ძალიან გვინდოდა ილორის წმინდა გიორგის ტაძარზე და იქ არსებულ სიწმინდეებზე გვესაუბრა და ასევე იმაზე, თუ როგორ აღნიშნავენ განსაკუთრებულად ჩვენ თქვით, რომ ქართველები ზოგადად განსაკუთრებულად აღვნიშნავთ გიორგობის დღესასწაულს და ძალიან გვიყვარს წმინდა გიორგი, თუმცა განსაკუთრებული აღნიშვნა ასევე აფხაზეთშიც და გვინდა, რომ ეს ყველაფერი თქვენგან გავიგოთ. ეს დიდებული დღესასწაული არის მარტო არა რელიგიური დღესასწაული, არამედ ეს არის ეროვნული დღესასწაული სრულიად საქართველოსათვის და ყველა კუთხეში, საქართველოს ნებისმიერ კუთხეში აღნიშნავენ ადამიანები თავისი რაღაცა მონდომები, თავისი ტრადიციით, ის კუთხური ტრადიციით ამ გიორგობას. ნებისმიერ მხარეში საქართველოში არის გამორჩეული ტაძარი წმინდა გიორგისა, ეს ნებისმიერ რაიონში საქართველოსი. განსაკუთრებულად მინდა ხანსთის მონასტერი გავიხსენო, რომელიც გრილ ხანსთელმა დაარსა და ის წმინდა გიორგის სახელობის იყო. ასევე ქურმუხის წმინდა გიორგის ტაძარი, რომელიც კახშია და კახშია და ეს რა თქმა უნდა ოდითგანვე საქართველოს სალოცავი იყო და არის და რა თქმა უნდა, რომელსაც ვესავთ ჩვენ ყველანი ქართველები. ქურმუხის წმინდა გიორგის სალოცავი. დიახ და მათ შორის რა თქმა უნდა არის ილორის წმინდა გიორგი, რომელიც არის გამორჩეული სალოცავი სრულიად საქართველოსათვის. მთელი დასავლეთ საქართველო ამ სალოცავში დადიოდა და ეს იყო მე-11 საუკუნეში აშენებული ტაძარი სამეგრელოს თავრების მიერ და მათი ყურადღების ქვეშ მდებარეობდა ყოველთვის ეს ტაძარი და განსაკუთრებული რუდუნების და ყურადღების ქვეშ იყო. მრავალი სიმდიდრე იყო შეწირული ამ ესე იგი ტაძარს. ცნობილია, რომ ვერცხლის კარებიც კი ჰქონდა ამ ტაძარს და ესე იგი აღსავლის კარიც კი ვერცხლისა ჰქონდა მოჭედილი და ესეთნაირად ძალიან ძვირფასი იყო და ძალიან დიდი ყურადღების ქვეშ ექცეოდა. თვითონ ეს დღესასწაული გამორჩეული არის, რა თქმა უნდა, ჩვენთვის, იმიტომ რომ თქვენ იცით, რომ ყველა ჩვენთაგანისათვის დიდად საპატივცემულო წმინდა მოციქულთა სწორი დედა ნინო, როდესაც შემოვიდა საქართველოში და გაანათლა მოაქცია ანდრიას ქადაგების წარმართველია და დაასრულა საქართველოს მოქცევა, აი მისი ბიძაშვილი იყო წმინდა გიორგი და მის შესახებ მოიტანა ცნობა დავა წმინდა ნინომ და ბოდვის ტაძარიც არის წმინდა გიორგის სახელობის, რომელიცშიც ის არის დასვენებული, რომელიც მან ააშენებია და აი დღევანდელ დღეს არის ბორბალზე წამების დღე და ეს დღესასწაული საქართველოდან განივრცო მთელ მართლმადიდებლურ სამყაროში. თუნდაც დღესასწაულის აღნიშვნის სიდიადე მიუნიშნებს იმას, რომ ასე დიდებულად, ანუ ცისკარზე სახარებით მეექვსე რანგში არის აყვანილი დღესასწაული, ანუ ყველაზე დიდ რანგში არის აყვანილი და ასე არავინ არ აღნიშნავს. არც ერთი ეკლესია. იქ არის რაღაც ქვემდებარე დღესასწაულად, დღევანდელ ბორბალზე წამების დღე და ეს ჩვეულებრივი რამ არის, აი მაგალითად, როგორც ჩვენ რუსეთის ეკლესიის დღესასწაული არის დიმიტრის შაბათი. ჩვენ აღნიშნავთ ისევე ჩვენი დღესასწაულები აღნიშნება რუსეთში, საბერძნეთში აღნიშნება ადგილობრივი დღესასწაულები საქართველოში და ჩვენი დღესასწაულები საბერძნეთში და ეს არის ჩვეულებრივი რამ და უნდა ითქვას, რომ აი საქართველოდან განივრცოდა. აი ეს ილორის დღესასწაული გამოირჩეოდა რაღაც დიდი სიდიადით. თქვენ იცით, რომ აი ეს სიყვარული წმინდა ილორის ტაძრისადმი დევნილმა მოსახლეობამ აფხაზეთიდან შეუძლებელი იყო ჩვენ, რომ ეს გავჩერებულიყავით და პატრიარქის ლოცვა-კურთხევით მისი მეტოქიონი შენდება თბილისში, დიდუბეში შენდება, ეს არის ვახუშტის ხიდის მიმდებარედ და გაგრელი
ქართველი ადამიანი, დეკანოზი ლევან ჯანაშია გახლავთ წინამძღვარი, რომელიც წინამძღვრობს ამ მშენებლობას და შენდება ეს ტაძარი და ეს არის ესე იგი სიხარული, რომ თუ ჩვენ იქ არ შეგვიშვებენ აფხაზეთში ესე იგი და პატრიარქს თხოვა დენუნა მოსახლეობამ, რომ მაშინ აქ მოგვცემოდა ამ ტაძრის აშენების უფლება და უწმინდესმა დიდი ესე იგი ხალისი, დიდი სიამონებით მოგცა ამის უფლება, რომ ეს მეტოქიონი ყოფილიყო. თვითონ ილორის წმინდა გიორგის ხატზე გამოხატული არის ხარი. თქვენ ალბათ ნანახიო შუბით ხელში დგას და მის ფეხებ ქვეშ მარცხენა მხარეს დაჩუქილი არის ბედიელი მიტროპოლიტი კირილე, რომელიც არის ამ ხატის შემომწირველი, თვითონ როგორც ეს აღნიშნული არის ამ ხატის წარწერაზე, ხოლო მარჯვენა მხარეს არის გამოხატული ხარი და ეს ხარი ერთი მხრივ არის გახლავთ ის აღნიშნულია ერთი მხრივ იმისა, რომ წმინდა გიორგი ერთ-ერთ გლეხს ხარი გაუცოცხლა, რომელიც იყო მისი მარჩენალი, რომელმაც თხოვა, რომ ის უღელს ეწეოდა და მიწასუხნავდა ამ გლეხს და სასწაული მოუხდინა და შემდეგ ის კაცეც მოექცა. კი, მოექცა, რა თქმა უნდა, წარწმუნებაში, მაგრამ თანამედროულად ცნობილია, რომ სამეგრელოს მთავრები ბეჭდავდნენ გიორგობის წინა ღამეს იმას ტაძრის შესასვლელს, ტაძრისა და ეკლესიის შესასვლელს გალავანს, ეს იბეჭდებოდა ბეჭდი და დილი თავად მთავარი ხსნიდა ამ ბეჭეს და ეზოში ხვდებოდა დასაკლავი ხარი, რომელიც დიახ ეს მე-17 საუკუნის ჩათვლით, აი მე-18 საუკუნის დასაწყისშიც კი აღესრულებოდა ეს სასწაული და ეს სასწაული ხდებოდა დიახ და აი ამ ტრაპეზის მერე სადღესასწაულოდ რა თქმა უნდა ეს საკლავი იკლებოდა და ყველა ამ ეს არანაირი მსხვერპლშეწირვა არ არის რა თქმა უნდა და როდესაც საქართველოს კათოლიკოს პატრიარქი კირიონ მეორე რუს მდელმთავრებს უხსნის, რომ ისინი უნებიან, რომ რატო ხდება თქვენთან საკლავების დაკვლა, ეს ხო არ არის რაღაც მსხვერპლშეწირვა, ის უხსნის, რომ არანაირი მსხვერპლშეწირვა არ ხდება საქართველოში და საქართველოს ეკლესია, მონასტრები, სათაყვანებელი ერისა გახლავთ მაღალ კლდოვან ადგილებში და ჩვენი ერის რეული, როდესაც მიდიოდა, მას მზასაკვები არ მიქონდა, მიყავდა ეს ცხვარი და ლიტურგიის მერე სადღესასწაულოდ ამბობდნენ, რომ აი უფალო, შენ სადიდებლად იკვლება ეს ღვთაებრივი ტრაპეზისათვის და აი იკვლებოდა რა თქმა უნდა ეს საკლავი და იქვე მზადდებოდა და მერე ამას რა თქმა უნდა ღებულობდნენ ადამიანები. რაღაცა პერიოდში მიიღო დამახინჯებული სახე თავდაპირველად ეს ფუნქცია და დატვირთვა ჰქონდა. დიახ და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აი ეს სალოცავი გაიხსნას ეს საზღვრები, რა თქმა უნდა, რომელიც არის აბსოლუტურად ხელოვნურად შექმნილი და ქართველ ძირძველ მოსახლეობას მიეცეს უფლება თავის სალოცავში მისვლისა და იქ ლოცვისა. ეს ბარიერი, რა თქმა უნდა, არის ხელოვნურად შექმნილი. ეს ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ეს 200 წელია, რომ რაღაცა როგორც აფხაზეთი და აფხაზი იყო ჩვეულებრივი ქართველი და არის კიდევაც. მე გახლავარ თავად აფხაზი, მაგრამ მე ვარ ქართველი ეროვნები და კუთხით ვარ აფხაზი და საერთოდ ერთი დიდებული შემხვდა, ძალიან დიდებული პიროვნება და მან მითხრა ესეთი რამ, რომ აფხაზიო არისო იმიერის აღნიშნული, ანუ იმიერ საქართველოსი მეგრულად აფხა ნიშნავს მხარეს, აკეთა მხარეს, ანუ ეს ლიხს აკეთა საქართველო მთლიანად აფხაზეთად იწოდებოდა და ამიტომ იყო ქუთაისი, ქალაქ ქუთაისი დედაქალაქიო აფხაზეთისო, ანუ ეს მეგრულად არის აფხაზეთი და იმერეთი იგივე, იმიერ საქართველოს აღნიშნულია და აფხაზები ყოველთვის პირველი ქართველები იყვნენ, ისინი გამაერთიანებლები იყვნენ. რატო არის მეფე აფხაზთა მოხსენიებული, დავით აღმაშენებელი, ბაგრატ მესამე პირველი გაერთიანებული საქართველოს მეფე, როგორ შეიძლება უცხო მიწაზე დასაფლავებული იყო, ბედის ტაძარში არის დასაფლავებული. ისინი აფხაზმა მეფეებმა თქვეს, რომ ჩვენ მზად ვართო დავდოთო საქართველოს გაერთიანების ჩვენი გვირგვინი, ქართულ ენას. ისინი იბრძოდნენ ბიზანტიურის წილ ქართული ენის გაბატონებას. აი ლეონი მეფე წინაღუდგა ბიზანტიის მეფეს, ისარგებლა შემთხვევით, მთელი დასავლეთ საქართველო ამოიყენა და აფხაზეთი გამოაცხადა, რა თქმა უნდა, სამეფო და გაერთიანა ეგრის აფხაზეთის სამეფო იყო და აი ეს აფხაზები იყვნენ პირველი ქართველები და უბრალოდ მე 200 წელი, ბოლო 200 წელი ამას რაღაცნაირად მიეცა სხვა მიმართება. მე იცით რა, აი საქართველოს მთიულეთში შეინიშნება იქით მდებარე ქეცგაღმა კავკასიის მეტყველება და ერთვება ქართულ მეტყველებასაც, არის ეს აღინიშნება და ისევე მოხდა აბსულატომების ადიღეური ენაზე მოლაპარაკე ხალხის ჩამოსვლა. ეს მეგრულს შეერთო, ეს მე
მეტყველება და დღეს გვაქვს ეს მოცემულობა, რა თქმა უნდა, და რომელსაც ჩვენ პატივისცემთ, მაგრამ როდესაც წავიდა პასპორტიზაცია ზოგადად აფხაზეთში, ხო? რა თქმა უნდა, ზოგი თუნდაც სოფელ ილორში ნახევარი ჩაეწერა აფხაზად. Magram merelo nakhes am kartvelebma rom katso es ra rasnishnavs es qolaperio gadmoeetsernen ratkmaunda magram vints darcha eronebashi vints chaitsera abkhazi es bolas bolo 200 tselia ratkmaunda da chven qolani abkhazebi vart ratkmaunda abkhazetidan tsamosulebi da abkhazi ari devnili abkhazetidan da es 300000 kartveli kutkhit ari abkhazi ratkmaunda da is unda dabrundes da is archevani romelits gvaq chven qolas rom ავაშენოთ საქართველოს ესე იგი გადარჩენა ჭირდება და ჩვენ რა თქმა უნდა გავერთიანდეთ და ის აფხაზები რომლებიც დარჩენილნი არიან მხოლოდ ასე გადარჩებიან იმ თავიანთ მეტყოლებასაც მხოლოდ ასე გადაარჩენენ და ეს დღესასწაული გიორგობისა რა თქმა უნდა ოსებისთვისაც უდიდესი დღესასწაულია და თემურლენგის შემოსევას ზემორე კავკასიაში ქეცგაღმა კავკასიაში ოსებმა გაუძლეს მარტო სასწაულებრივად ჩვენ ვიცით რომ ისინი თავიანთ თავს ივერიას ეძახიან ეს არის ივერიაო ივერია აქამდე მოდიოდაო და ალანები ესენი მათ შეინარჩუნეს ქრისტიანობა და დიდებულად აღნიშნავენ აი ამ დღესასწაულს ჩვენ უნდა ვიცოდეთ რომ აი ამ გიორგობას ძალიან ძვირფასად აღნიშნავენ და აფხაზები ოსები და ჩვენ ქართველები ყველანი ერთად რა თქმა უნდა ეს დღესასწაული გვაკავშირებს და ვერანაირი ეს ხელოვნური საზღვრები რაც შეიქმნა რა თქმა უნდა დიდხანს ვერ გაძლებს ხელოვნურად შექმნილი ვერაფერი აბსოლუტურად დიახ და რო ჩადიან ჩვენი ქართველები აფხაზეთში თქვენ უნდა ნახოთ როგორი ცემლით ხდებიან იქაური აფხაზები ბევრმა საერთოდ ოჯახი გაიყვანა იმიტომ არანაირი განვითარება ბავშვს არ აქვს თუ ინმე კრიმინალი არის დედამიწაზე და რომელსაც ცირკულარით ეძებენ ყველანი იქ იყრის თავს ანუ იქ არის კრიმინალი იქ არის რაღაცა ძალიან დიდი ესე ვთქვათ განუკითხავობა ტუბერკულიოზის დაავადება ეს ცე ჰეპატიტის პროგრამაში თვითონაც არიან ჩართულები და მადლობა ვუმეც რომ ჩამოდიან კურნალობენ და ჩვენში არასოდეს არ ყოფილა ბარიერი აი ომის დროს გავიგე რომ ვიღაც არის სხვა ჩემს გვერდით თურმე ეს რაღაც ომმა გამოიწვია ეს ყველაფერი გაუგებრობა და არც აფხაზისთვის არც ჩემთვის ქართველი აფხაზისთვის არავის არ უკითხია ის რომ ომი დაიწყო ეს თავს მოგვახვია გარეშე ძალამ და გააკეთა ის რაცაც მიაღწია და სამწუხაროა რა თქმა უნდა კი ხელოვნური შუღლი დიახ რა თქმა უნდა არ გაძლებს და ამას წინათ შევხვდი დიდ თავაც აფხაზ თავაც და მე ვკითხე რომ აი შენ მეთქი აფხაზური თუ იცი მეთქი და არა მე ვარ ვიციო და არც ბაბუაჩემმა არ იცოდაო არც ბებიაჩემმა არ იცოდაო და არც იმათმა ჩვენ ყოველთვის მეგრულ ქართულად მოლაპარაკები ვიყავით რა ანუ ეს მეტყველება ადიღეური მეტყველება მერე დაერთო ამ აფხაზეთს და მივიღეთ რაღაცა ესეთი სახე თორე თავადები ყოველთვის ქართველობდნენ და ისევ და ისევ ვიტყვი რომ მე-19 საუკუნის ჩათვლით იბრძოდნენ საქართველოს მთლიანობისათვის და ყველაზე ბოლოს რუსეთმა შემოიერთა თქვენიცით აფხაზეთი 1860 წელს ჩვენ გადაცემის თავში განახეთ ილორის ტაძარი ისეთი არ არის ხო დიახ დღეს სამწუხაროდ ესეთი არ არის ვანდალური ფაქტი ეს კრიმინალია ჩადენილი საშინელება ქართული თქვენიცით რომ აი ესე რომ შეაფერადო ტაძარი მას ბათქაში უნდა გაუკეთო აი ამ უდიდეს ქართულ ტაძარს ბათქაშია გაკეთებული შეღებილია და ქართული წარწერები 6 წარწერა აქვს სხვადასხვა ადგილას ამ ტაძარს რა თქმა უნდა ეს დაფარული არის და ალბათ ამ მიზნით არის უპირველეს ყოვლისა გაკეთების მიზნით ხო და ის სამარცხინო ფაქტი რომ ეს რაღაცა დაადგეს ზემოდან კიდე ეს ვითომ გუმბათი რაღაცა და რაღაც ელფერი შეუცვალეს ეს არის ეს აი ესეთი რამ როგორ შეიძლება გააკეთოს ადამიანმა 21 საუკუნეში განათლებულმა ადამიანმა ესე და ეს მამათა კვალს მისდევენ ზოგიერთები ეს ანანურის ტაძარი რატო არის შიგნიდან ერთი ფრესკარო არის და ბათქაში აქვს შეთეთრებულია ან რატო არის ქართული ტაძრებს რომ ის ძველი ფრესკები არ აქვს იმიტომ რომ შეთეთრებული იყო ესე ცარიზმისაგან და იმათი ნაშიერები იმათი შვილები აკეთებენ იმას რასაც აკეთებენ ეს არის სამარცხინო როგორ შეიძლება ჩვენ როგორ ახლა რუსულ ხაც როგორ გადავაკეთებთ ქართულად ყველას გვიკიდია და ან შეურაც ყო ხატი ხატია ერთისთვისაც და მეორესთვისაც ასე უნდა იყოს როცა ქრისტიანობას ხადაგებ როგორ შეიძლება ეს და ეს რა თქმა უნდა მიუღებელია და იცით რაშია რომ საქმე რომ აფხაზებს აქვს ძალიან დიდი პროტესტი ამის მიმართ ის სოხუმის ტაძარი საკათედრო ტაძარი რას გავს დღეს
ესე იგი, ვაზი მთლიანად არის აჩეხილი, გარშემო იყო არაჩვეულებრივი ესეთი პალმები, რომელიც აი საპატრიარქოს წინ არის, ესეთი ლამაზი პალმები და ვაზებით იყო გარშემორტყმული და მთლიანად ეს არის ყველაფერი მოჭრილი და რაღაცა რესტავრირებულია, მაგრამ ის იერსახე რომელიც ჰქონდა სოხუმის ხარების საკათედრო ტაძარს მთლიანად დაკარგული აქვს რა და იგივე როგორც ამბობენ დრანდის ტაძარსაც იგივე რესტავრირება ჩაუტარდა და ეს არის რა თქმა უნდა ყოველად მიუღებელი და სიყვარული თუ არის და ძმობა თუ არის ესეთი რამ არ უნდა ხდებოდეს. მამაო ჩვენ ვიცით რომ ქვიყურებენ როგორც აფხაზები ასევე ოსები და მოდით ვისარგებლოთ შემთხვევით და ესეთი დიდი დღესასწაული აკი საუბრობდით რომ ერთად აღინიშნებოდა და განსაკუთრებულად აღინიშნებოდა წმინდა გიორგობა ამ მოძმე ხალხ შორის და ვისარგებლოთ შემთხვევით გაძლევთ თქვენ შესაძლებლობას რომ მიულოცოთ რა თქმა უნდა ყველას აფხაზებს ისევე ოსებს რა თქმა უნდა ჩვენ ძმებს აფხაზებს ოსებს ყველას გილოცავთ ამ დიდებულ დღესასწაულს ამას ჩვენ ყოველთვის ერთად აღნიშნავდით და აღნიშნავთ კიდევაც ბევრი აფხაზი დღეს არის აქ საქართველოში და ცხინვალის რეგიონში რამდენი ოსიც არის ორჯერ იმდენი დანარჩენ საქართველოსია და მე ვერანაირად ვერ ვანსხვებ ამ ადამიანებს მრელშიც მყავს ოსები მრელში მყავს აფხაზები და აი როგორ არც კი წარმომიდგენია ისინი რომ სხვა ადამიანები არიან სხვა ერისშულები ჩვენი ღვიძლი ძმები არიან დები არიან და რა თქმა უნდა მათთან ერთად აღნიშნავ და ყოველთვის აღნიშნავდეთ იქნება და ღმერთმა ინებო შემოძვირფასებო რომ ჩვენი შვილები დამოყრებოდნენ ისევ ერთმანეთს და ცხინვალში და სრულიად აფხაზეთში აღვლენილი იყოს რა თქმა უნდა ეს უდიდესი დღესასწაული რომელიც წმინდა ნინომ მოგვიტანა საქართველოში და ის ერთობა რომელიც ჩვენ ყოველთვის გვქონდა და პატივისცემა და სიყვარული და თავგანწირვა ერთმანეთისადმი აი ეს ყველაფერი ამდგენილი იყოს შემოძვირფასებული და ალბათ ყველა წმინდანის ცხოვრება ამ კუთხით სამაგალითოა სიმბოლური პარალელი რო გავაკეთოთ ამ შემთხვევაში თქვა წმინდა გიორგი როგორ ითმენდა უძლებდა განსაცდელს და შემდეგ იღებს იმ საბოლოო გამარჯვებას, რასაც ბოროტების ძლევა ქვია და ჩვენც რაღაცნაირად ახლა ალბათ აი ამ პროცესში ვიმყოფებით როგორც წერი და ეს პროცესი დროებითია, დიდხანს არ გაგრძელდება და უნდა მოვითმინოთ და საბოლოო ჯამში ყველა ერთად ვიზეიმოთ. დიახ, ერთად თანაცხოვრების სიხარულს. წმინდა გიორგში ქართველმა კაცმა საკუთარი თავი დაინახა. დიდად ინუგეშა წმინდა გიორგით და იმიტომ არის რომ ჩვენ ღვთისთვის აი როგორც ამბობს ილია მართალი ჭავჭავაძე რომ ქრისტე ჯვარსეცვა ჩვენ და ჩვენ კიდე ჯვარსვეცმით ქრისტესთვის და ეს არის ჩვენი ერის ისტორია და წმინდა გიორგი არის ქართველი კაცისათვის აი სიხარულის მომგვრელი და ყველაზე დასაფასებელი სახელი ყველაზე მეტი სახელი გიორგი ქვია და ოქროს ხანაში საქართველოში როდესაც აი ყავოდა ერი და ქრისტიანობა მეშვიდე შვილზე აძლევდნენ უფლებასო დაერქმიათ ხოლოდ გიორგი. იმდენად ყველა არქმევდა გიორგის, ეს ცნობილი არის რომ დიახ, პოპულარული ყო, აი მეშვიდე შვილიდან რომელიც ვაჟი გეყოლებოდა, ქონდა უფლება, დიახ, ხოლოდ მაშინა, იმიტომ რომ იმდენად ყველას გიორგი ერქვა და გიორგის რო დაიძახებდი, ალბათ 30 კაცი შემოქმედავდა 100 კაცი და დიდი მადლობა მამაო, კიდევ ერთხელ თქვენ ჩემშობლებს რომ გიორგი დამარქვეს. დიდი მადლობა. შევახსენოთ ტელემაყურებელს რომ სტუდიაში საუბრობდა ბიჭვინთის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის სახელობის ტაძრის წინამძღვარი მღვდელი დავით კონჯარია.